წელს თბილისობა დღეს გაიხსნა. სამწუხაროდ იმისა, რომ თბილისის ძალიან ცუდი ისტორია 90-იანებში ეს სამოქალაქო ომი დაიწყო. ვანდალიზმი ჩადენილი შემდგომში მოექსპონატებს. აი ეს ორი დაიმლერი მაგალითად შესაძლოა ქალბატონი დედოფალი გადაადგილდებოდა ევროპულ ქალაქებში, იმიტომ რომ მარცხენა საჭიანებია. ეს დედოფლის ავტოფარეხიდან არის წამოყვანილი, როცა მას ავტოფარეხი განუახლეს, ეს ორი დაიმლერი აუქციონზე გაიტანეს და ადრინდელ პირებად საქართველოში ჩამოვიდა. ჩაიკა რუსული საბჭოთა წარმოების მანქანა, იური გაგარინის მანქანა და ზილი საბჭოთა წარმოების მანქანა, მიხეილ სერგიზე გორბაჩოვის მანქანა, როცა იყო ცეკას მდივანი, როცა გახდა საბჭოთა კავშირის პრეზიდენტი, მერე შეუცვალეს მანქანა. მწვანე სუდაბეკერი 2 წელიწადში 100 წლის გახდება. 1928 წლის მოდელია. ხის დისკებზია თუ დააგვირდებით. და რა ლამაზია. და წითელი ესკალიბური ძალიან მოთხოვნადია საქორწინო ფოტოსესიებისთვის. 87 წლის მოდელია. 90-იანებში ამერიკაში ეს ფირმა კოტრდება და თამამად ვამბობთ ხოლმე რომ იმ პერიოდისათვის ბოლო მოდელია. მოთხოვნადია ძალიან ესეთი ეფექტურია სურათები. თეთრი ბენტლი, კუპე კაბრიოლეტი 92 წლის მოდელია და თუ დავაკვირდებით დღესაც კი თანამედროვედ გამოიყურება მისი წინა. იქით შეამჩნევდით ალბათ საბჭოთა რეტრო მანქანები აყენია და რა თქმა უნდა ვერტფრენი იყო პირადი მოხმარების ვერტფრენი საქართველოს ტერიტორიაზე ამით გადაადგილდებოდა. 2 წელია უკვე რაც ამ ეზოში აყენია, დიდი პოპულარობით სარგებლობს, კინო გადაღება არის ეფექტური ძალიან, საქორწინო ფოტოსესიები და რა ვისაც რა ჩინა ახის ღონისძიებას შეუძლია რომ ისარგებლოს. რა მაგარია. ესენი ნახე. ჩინამშენობაში ღონისძიება იყო და ცოტა შეიძლება ისე არ იყოს როგორც. აი მე რა სილამაზია. შენობას და ზოგადად ეს ტერიტორია იყო მხოლოდ სტუმრებისთვის. აი ამ ორ უზარმაზარ შენობაში მხოლოდ ერთადერთი საძინებელია, ისაც იმიტომ რომ შემთხვევით რომ რამის რეისის სტუმარი შემოგვიყვება და ჯავშანი ვერ გაგიწყდება სასტუმროში, მას მოეშვება. მაგრამ 30 კაცი სუფრა 24 საათის განმავლობაში სულზარდა მორიგეობა. ის რომ გაგიწყდება მაროკოს მეფემ აშუქა ბადრის და აი ამ ძვირფასი საჩუქრის მერე მიიღო ბადრის გადაწყვეტილება, რომ მაროკოს მეფის იდენტური ოთახი შექმნილიყო თავისთვის ძვირფას ადგილს. აიგდებს ყურანი დამადასტურებელი იმისა, რომ მეგობარი იყო ეს მისთვის და თუ ერთ კედელზე ებრაულობის აღმნიშვნელი მინორადი კიდია, მეორე კედელზე ვაზი და იქით გვერდზე გავალ და პატრიარქის სურათს ვნახავთ. ანუ ყურანი ძებს ერთ-ერთ ოთახში, ანუ ის ტოლერანტობა, რაც ადამიანს შეიძლება თბილისელი ადამიანებით მე 23 წელი ცოცხალი იყო ბადრი, როცა 23 წელია მისი პირამიჩელი ვარ. და ჩამაბარეს ეს ამბავი. აი აქ არის განშორებული ბადრი პალაკაშვილი. ოი. ეს შენობა არ იყო კომუნისტების ეს შენობა მერიაში და 2002-ში აშენდა. ანუ ეგრეთ მოგითხარით ტოლერანტობას რო შევეხი, ანუ მინორა, ყურანი, ვაზი, აგე პატრიარქის სურათი, მხატვრები, გუდიაშვილი, ახმედიანი, აჯიანი. აი ლადა გუდიაშვილი. ესეთ გუდიაშვილი. ჩვენ ყავდა სტუმრად გალერისტები, რომლებმაც მოხდოს, რომ თითოეულ ნახატს ინდივიდუალური განათება ჭირდება, ჩვენ ამის გამო კედლები ვერ დავხვრიდეთ. ელემენტზე ცოტა მოუმატეთ განათებას, რომ სურათი იკითხებოდეს. ხო. Thank you.
არჩას მაინცა. აი მე. მას საყვარლებია. გამარჯობა დედოფლებო, თუ ისინი ხართ თქვენ პრინცები? ვიღაცები გაცნობოდა ადამიანური შემოიყვანოს 2 საათი რომ დაუწყო დრო ვისაც უნდა იმან გააკეთოს დანარჩენი მამაზეც შემოეწეს ვიქტორ ჯორდანაძე, ვაჟა ორბელაძე, ხატვარი ზურაბ ნიჟარაძე კიდე გრესოცხალია, გია ჯაფარიძე, ის პირადაც არის აქ არასარას აი, გვირგვინიანი ზემოთ. გეპატიჟებით ჩემს სამფლობელოში. რელიგიაში ოჯახის აღნიშვნელია. ოჯახს აღნიშნავს. აჰა. სამი საფეხური, რომელიც სამებას აღნიშნავს და ფრესკასთან არის 6 სარკმელი. ღმერთმა 6 დღეში შექმნა სამყარო და ეს სოლომონის ტაძრიდან არის. აი ეს სვეტები. აი ეს კიდეები დაიმახსოვრეთ. აჰა. და იქ მოვალ კუთხიდან რაღაცა. კი. აი შეიძლება რო გითხარით, ნახეთ, აქ მარმარილოა მოვიდა. და აქეთ აღარ არის, ნახეთ, აი ეს დაზიანებები მაშინდელი არის. ეხლა თქვენ რასაც უყურებთ, რასაც ნახავთ ამ შენობაში, 2002 წელს არის გაკეთებული, ოღონდ ამ შენობაში რემონტი დასრულებული არის 6 წელში. აჰა. და რატომ მოხდა 6 წელში და როგორ მოხდა 6 წელში დასრულება? ეს არის ზურაბ ნიჟარაძე, ცენტრალური ფიგურა, ქალბატონი, ნაგულისხმელის ხალხს ინტელექტუალურ და მოყვანილი და სპეციალური სნარები და სპეციალური აბა თამარა დალოცე მოაწერეს ხე აწერს მონახთის ზაზა ეკატერინე გამოვიცხადებოდი მეუღლე აჰა ნათლი იცი ნათლი ბეჭი ვინით ახლა აბა მილაცა გო აი საშინო ადგილია. ხო რა. ხო. გამარჯობათ გოგოებო. თქვენ აქ ცხოვრობთ? ზარი ფრანგული დარბაზი.
უიას ფესვებისგან დავაისვა. გამოსცემს და ძალიან იშვიათი სახეობის ხე არის ეს. უიასგან ფესვებისგან. გუბერნატორის მაგიდა და სამი არის ეს. აჰა. მაროკოს გუბერნატორი უიას ფესვებია. მაროკოს გუბერნატორის მაგიდა და სკამი ყოფილი. ნატა დრაკონებს. მე ვიდეოს. ორი ნატა დრაკონთ. ჩვენი ოლიგარქი. ეს არის მალაკის სხვა, რომელიც არის ძალიან ისეთი იშვიათი. ამიტომ ამზადებულია სიგარეტი არტისტების სპეციალურად ახალობისთვის. თუ შესყიდულია უკვე. არა, ეს არის ალექსანდრე რივერმა ალშუკა გადასცა საჩუქრად ნაპოლეონ. ალექსანდრე პირველს გადაუცია საჩუქრად ნაპოლეონ ბონაპარტისთვის. დავით. იმარო მე ისეთ რასიკი აი ეს არის რუსული ბილიარდი. გამარჯობათ გესტუმრეთ როგორ ბრძანდებით ულამაზესი სახლი გაქვთ ულამაზესი აჰა აქ დამოვდანთ აი აქ გოგოებო ესე ჩვენი თეატრალური ოთახი ვაიმე აი მე გავკისდი ნახე გოგო საოცრება ციცო როგორ მოგწევს ხმაზვერი მარკო პოლო რო იყო ბარი კი გითხრეს ახლა ხო გამბოს და ზუსტად იგივე აქვს ფათეშა აქანი გავდგავდი ტრილიე. აბა. აურა. აი, მაგარია. ძალიან. აქეთ რომ მივდივარ მე. მარინა. საოცრება. შემდეგი საოცრება წინური ოთახი სრული სიკიჟე ეს არის ჩინური ოთახი აჰა წყლის და დრაკონების სიმბოლო რაც ნიშნავს სიცოცხლეს და ძალაუფლებას აჰა ჩინურ ისტორიაში დიახ თუ აი ესეთი ისტორიაც აქვს რომ აი დრაკონს თუ ქონდა ხუთი წყალი ხუთი ეს ნიშნავს რომ ეს იყო იმპერატორების დრაკონები თუ ქონდა 4 ან ნაკლები ეს იყო სხვა არისტოკრატების ან პრინცესების დრაკონები აქეთ გვაქვს მეფის ანისამოსი ეთელიფერი აჰა წარმოდგენილი დიახ და აქეთ თავი ვაუ ხო ესეთი შარვალი ჯერ და შემდეგ აი ესეთი მოსასხამი გამოიყურება აი ეს არის მეფის დედის
ანისამუსი როგორც გამოგცემენ ამ მწვანე ფერი უფრო მეფის აჰა. თან არის გრილი. გასადი. მოვრა ჭურჭელი. აი ამ ციცაბოზე გიშდები რაღაცა საოცრება. ეს არის სურვილების ოთახი ჩვენ ვეძახით. მართლა? ანუ ჩავიფიქროთ. და შემდეგ ხო. ეხა ყველა დგებით ესე, უყურებთ დრაკოს თვალებში, ყველა უყურებთ დრაკოს აჰა. თვალებში რომ გაიღვიძოს. უყურებთ თვალებში დრაკოს. გაიღვიძოთ აბარა. ვაიმე! მართლა გაიღვიძო. ვაი. ეხლა რიგრიგოვი ჩაიფიქრე. დედა. ეხლა მოგზავნით, გამოგზავნით აი ამ ძენ ადამიანთან და შეგიძლიათ თქვენ სურვილზე იფიქროთ და მერე გონგი. აბა ეხა ჩავიფიქრე. პროგრამა სურვილი აღარ საქართველოს კეთილდღეობა ეს. დაკარი გონგი. ავისრულე ყველა სურვილი. აიმე დედა. არ არის ანუ აი ეს კოშკივით რო არის ძნელი იქიდან ჰაერი ესე ჩამო. და ძალიან გამოვხდები თეატრალში. ზემოდან ჩამოდის ხო ჰაერი? კი, ზემოდან. ეს არის მეოთხე სართული, აი ხა ზემოთ ისეთი გვარი ეს არის და მაგის ქვემოთ იქავა მესამე სართული. აჰა. კაცის კოდი ხონდა ფერი. ისე იგი აკა შეგიძლიათ გადაიღოთ ფოტოები არ არის. აიმე. აბა ვინ კისრულობს ეხლა? ჰა. მარი დამპათიშ. სასწაული. აი. ჰა. კუპია ხო? მიგდან. ნატონ. შაში ჩარ. შარისე. დუიაქია? რა ხდება? რა ხდება? დუიაქ, ჩაიდგა. დაკლეს ერთმანეთში დაკლეს. რაზეა თამაში? ვიჩინას. არ გვაინტერესებს ვიჩინაზე, რომ წააგოს აზა მივდივართ.
ახლა მახარებია. შევადნათლე, სარიშვილი, ბაჟვანი. პოლიტიკოსები ვისანაც ხონია ერთობა ურთიერთობა. ზუსტად ერთ-ერთი გააკეთა ესეთი როგორც იყო სინამდვილე ეს იტალიური არა ორინატა. გოება. მოვაკითხეთ ავტომობილს. არა მაგარია. აი არა იყოს მე იმას. გადავიღებ. აუ აი რამდენი ეტევით სად მიდიხარ? დურზე მშვენიერი თებში ძალიან მაგარი რა მანქანა დაუთრევია გოგოებს ნახე და სასწაული მანახე ერთი მექანიზმიც აჰა აი ძალიან ბევრს დადიხარ ძალიან ბევრს დადიხარ ეს ემსახურებოდა ილია მეორე. კოპირებული ამერიკული მანქანა და პატრიცია. ეს რომელ წელს? 77-ში. და იმ საბჭოთა კავშირში ხალხში ხმა დადიოდა, თუ ამ მანქანებს წინო აქ რაკეტები აქვს ჩამონტაჟებული. და სილამაზის მეტი სხვა არაფერი არა. გასაგებია. ჩიში ამ ყოფილი ხოლმე ხალხი. ეს საპატრიარქოდან შეისყიდეს მერე. გას 14 ახალი ჩაიგა, ახალი თორია. მანქანა 1979 წლიდან 85 შაბათი გამოვიდა. აჰა. თავიდან გააკეთეს პოლიტბიუროს წევრი. და შევარდნაძე რო გახდა პოლიტბიუროს წევრი, მოსკოვიდან ეს მანქანა გამოუგზავნა. აჰა. და მანქანა დადიოდა, როცა იყო ჯერ კიდე კომპარტიის პირველი მდივანი. მანქანა 8 ცილინდრიანია, ესეც ავტომატური პოლოკი, ძღოლი ისე მეტ 70-ია სიმაღლეში. მაგრამ მანქანა ზამთარში უკვე მთლიანად ტბება და მანქანას კონდიციონერი გაუჩნდა. თუმცა კონდიციონერი მარტო უკანა ნახევარზე მუშაობს. ძღოლს ბოლომდე ადამიანად დაართვინა. არა გასაგებია. ახალი ჩაიგა, თოლია, უფრო განიერია და გრძელი, ვიდრე ძველი. ჩაიგები ხალხისთვის არ იყიდებოდა და მანქანა კოპირებული ამერიკული ლინკი. მანქანა წინაშულში გაკეთილია, იმიტომ რომ დიდი სიყვარულის გამო შევარდნაძეს გვაესურვა. ისევე ავტორი არ გამოიწვია. გასაგებია. მანქანა ნახე და ვიყიდე და ის ადამიანი ვერსებულები. მეგონი ოჯახმოს ვერ იყო. ანუ შევარდნაძე ასაგიჟო. აჰა. გასტოთ. გოგო დამავიწყდა. მიდი თან იმღერე დუ იმღერე. მამინ დუ აბაჭკარა მოდი. ოიშალა მოშალი რა. ფერში გამოდიოდა ასლანაბაშიძე. ერთი ესეთი თეთრი ფერი შეეგა პირველ მსოფლიოში კოსმონავტ კალტერიშკოვაცა დაჩუქა. კოსმოსში გაფრინდა ზედმეტი სახელი თორია ჩაიგა. გაუმართლა რომ ჩაიგა კონდა და გადაბელკა ის დაგვეცეში. მე რო ვიყოს დაღლეს უფრო მსოფლიოს უდრია მანქანა თავისი არწმების გამო. კოსმოსში სუდათი მოხდა. ასლანაბაშიძის ჩაიკაც აქ ყოფილა. ეს ვისი იყო? ეს საინტერესო. ეს არის გას 12 ზიმი. ზიმი შეფება როგორც მოლოტოვის მოდი დაგეკითხები. მანქანა 1959 წელს გამოუშვა. საბჭოთა კავშირის მინისტრების და რესპუბლიკების პირველი პირები. ეს ზიმი ემსახურებოდა მჟავანაძის ოჯახს. შევარდნაძე იყო პირველი მდივანი. გასაგებია, ანუ მჟავანაძის ოჯახი. ამ მდგომარეობაში იყო როცა.
მანქანა და რესტავრირებული. ჟანგი. მანქანა არის 6 ცილინდრია, ნახევრად ავტომატური ბოლოები და პირველი საბჭოთა 6 შუშიანი მანქანა, შეიძლება ითქვას პირველი საბჭოთა ლიმუზინი. 1960 წლიდან მანქანა უკვე როგორც ტაქსი ისეც გამოუშვეს. დიდი სევადია, კომფორტულია. შემილია უკანა სალონი გაშვება. გადმოდის. რამდენად კომფორტული იყო იმ ტაქსის მგზავრობა დღევანდელ პრინციპთან შედარებით. ესე იგი მხოლოდ ოჯახის იყო, ჟავანაძის პირადი არ ყოფილა, ხო ეს მანქანა? ანუ სხვა იყო. აბა ნახოთ უკან ოღო. უკან და ეს სკამები გადმოდის. ერთოთახიანი ბინა ჟურნალების მაგიდის გარეშე. აი ზუსტად. ისევე როგორც ჩაიკეთე, აქაც კიდე ორი სავარძელი გადმოდის იხსნა და კიდე ორი ადგილი ემატა. შეიძლება ითქვას ლაუნჯ ტაქსია, წამოწებული აი ზუსტად. ამერიკული ბიუიკი. მანქანა ისეთი ცელიტი სახურშამა. კი ბატონო. დია როგორია სამსახურში? ავიცი გაიმეთქი წავიდა, მაგრამ ისევ დაბრუნდა მე 99 დავიწყე პოლიციაში მუშაობა, მაშინ მართლა საკვირთა კავშირის ქარია. ერთადერთი მე ვიყავ ქარი, მეორე გიმული ამბულანსი მე პოლიციაში. აი, მართლა იმ საუკუნეა როცა ეს მანქანა. ნახე. როგორი ისტორია. ყურეშე. ეს რა მანქანა? ეს სახანძროა. ეს სახანძროა. მაიორო ქალბატონია. პირველი საბჭოთა სედანი გას M1. მანქანა 1931 წლიდან გამოუშვეს. 27 წლიდან მე უკვე ჩეკისტებმა დაიწყეს ამ მანქანების სიარული. და ღამე თუ სახთან ეს მანქანა მოვიდოდა, იმ ოჯახის ამბავი დამთავრებული იყო, ვისაც მოაკეთო. ზედმეტი სახელით შესაძლებელი ჰქონდა შავი ყვავა. მანქანა ლიცენზირებულია ამერიკული მოდელიდან Ford M40-დან და ამერიკაში ესეთი მანქანებით განგსტერები დადგნენ. ამდენად სხვაობა განგსტერებსა და ჩეკისტებს შორის ნაკლებად არის. თუმცა განგსტერებთან მოლაპარაკება შეიძლებოდა და ჩეკისტებთან ლაპარაკს აზრია. სად მიდიხართ გოგოებო? შილდაში? თამარასთან მიდიხართ. მამა მის მარამ წვადები. როდა მოვალთ არა ბიჭო. ერთი ვახტანგური დასალევი გვაქვს, აბა რა. რა მაგარი მანქანით? ჩვენ გოგოები მომიგეთით ყველანი უკან. სიდედრის ადგილი ქვია. ლაპარაკა რაც უნდა, შემაიც არაფერი არ გესმის მანქანაში. აი მე ცუდად ვარ. აქტუალური მანქანა. ძალიან. სიდედრი ყველგან სიდედრია, უგანეს გამოდის და გამოდის. ეხლა უკვე საზღვარგარეთ რო ინახება გადასარევი უკვე სიდედრე. მოშვებული 11 წელიწად. და მანქანა საბურავი დისკები აქვს ხის. ეს მანქანა ფორდის ქართლის მუშებს შეეძლოთ 3 თვის ხელფასი დეღიდან მანქანა. ეს არის 1926 წელს გამოშვებული მოდელი არის კუპე ორკარებიანი მანქანა. ზუსტად ესეთი დარბაზში სედანი გვიდგას ორკარები. როგორც თვითონ ფორდი იწახდა, ფორდის მანქანები შეიძლება ნებისმიერი ფერის იყოს, ოღონდ მხოლოდ შავი. მოდელია ვიდეო. მანქანა არის 1926 წელს გამოშვებული. ამ მანქანას წილიდან რო პირდაპირ ზიმი გახსნებოდა ავტო. შემდეგი შავი მანქანა ეს ამერიკული ლინკოლნია, მოდელს ქვია ზეფირი. მანქანა 1940 წელს არის გამოშვებული. მანქანა ძრავია 12 ცილინდრია. გაინტერესებდა? კი, გვაინტერესებდა. მუშა მდგომარეობაშია? აუ. ხო. Ja, automobili. მანქანა 1925 წელს გამოშვებული. ეს იათი მოდელია, იმიტომ რომ ბევრი არის ესეთი შემოჭრილი. ეს კლიმატ automobili აღარ არის. ეს არის მაჩვენებელი წყალი დავში გიგდება თუ არა. არა. საერთოდ იქ არის. საკითხი. აი ნახავ. ეს წელს გამოშვებული. ამ მანქანებს რო წაუყურებ, პირდაპირ მოდები, მანქანა დაიწყოს. შენები მოხდა და აჰა. აი სტიმულო. ბატონო.
გაჩებურები რო არ მიყიდე ძალიან მაგრამ აი ხა სად მიქრევა ეს სად მიდი? ბილისის მოვედი სად მიდი ხარ? ბაგუნაში მოვედი ჩაკუნასთან? აი მოვედით საიდან სად მოვედი? ხედავ შენ რა ხელა დავიდები და ესე საინტერესო დღე გამოვიდა ჩემი აზრით აბა რა ყოველთვის საინტერესო დღე სამათანად გამომორჩ ჯერ დაგვიმთავრებია დღე მაგრამ იმედია რომ დაში გაუმარჯოს. გაუმარჯოთ დღევანდელი წელი არ გეცოდინე და მადლობა უკაო მოვიდა. იდეა? აღარ გვიდი აბა მიდით. სურათი გადაუღე სანამ არ მივიდა აბა რა. პირპილი და უეჭველი გათხოვდა. მოიცა ჯერ სუპს არ გიცველოდებით. როგორ დაუბერავს ეს ამაღამდელ სიზმრებს დაუკვირდით გოგოებიც და ბიჭებიც რა იცი რა ხოცის მაჩვენ თუ რამე ნახეთ თქვენო გადმოგსაჩვენო ისა შენ მაინც რომ დაწვევი აღმოსავლეთის მხარეს დაწვეთი იქით არგინი დასავლეთისკენ რამე არგინა შორია რატო კაცა ახეთიდან შორია რა შილდიდან იქით წადი იმაში მე რა არა აღმოსავლეთის მხარეს დაწვეთი აი მე რა მაინც აი არ ვიცი აღმოსავლეთია თუ დასავლეთი თავი რო დაწვევი ვერ ეხები ეთქობა დასავლეთელია დიდი ხანია და მარილიანი კვევრი თავთან. არა გაწვევი და ჩამ ევროპელი გოგოებო. დიალო ფარე ყველაფერს თავის დროა ჩემო თან არი ნერვიულო არი ჩქარო არ აღელდე როიცოდე რა ოხრობაც არის ეგრე არ მაინდობენ რა შეიძლება ურანა ხოდა არ შეიძლება საოხრეს მაგი გულით რა გიждდება